მართლა ვერ ჩამოვედი იმ ღრუბლებიდან, სადაც შეიძლება ის არ იყოს და ჯერ კიდევ არ მაქვს გაცნობიერებული, რომ ის ჩემს გვერდით არ არის, რადგან ძალიან ღრმა ბავშვობიდან მოვდივართ ერთად და ხელჩაკიდებული რაღაც ვაგროვებდით ამ ყველაფერს ერთად. და ჩემთვის ის ყოველი დღე რაღაცა, სოდესაც რამეს ვაკეთებ, აი ვიზაჟს ან რაიმეს, ყოველ დღე რაღაც ხმა მესმის, მელაპარაკება, რაღაცებს აი თუნდაც ვიტყოდი, რომ როდესაც აი რაღაც მნიშვნელოვანი ეტაპები იყო, აი რაღაც გვრინ მწვანე ბარათის მიღება, რაღაც ვიღვიძებდი დილით და დაბადების დღე არის მისი და ვფიქრობდი, რომ როგორც შენ იცი გიჟურად უნდა მომილოცო თუ რაღაც და გადმობრუნდი, დავხედე და იყო მწვანე ბარათი მოსული ჩემზე, რამაც ნუ რა თქმა უნდა, ხო, ესეთი სიმბოლური იყო კიდევ რაღაც წლის თავზე, რაღაც ისეთი რაღაც გავაფორმე, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ხელშეკრულება, ესე ვთქვათ და რაღაც ეს ყველაფერი ძალიან სიმბოლური იყო და ისეთი დამთხვევა იყო, რომ სულ ჩემს გვერდით არის და არ გრძნობ მის მხარდაჭერას. ის იმდენად დიდი ადამიანი იყო, რომ ის არ შეიძლება რაღაც ჩემთვის। ჩემთვის კი არა, არ ვიცი, ბევრი ადამიანისთვის ის ვერ გაქრება და ის იქნება სიმბოლო თავისუფლების, ის იქნება ქალი, რომ ყველაზე ლამაზი ქალი და ის დარჩება ჩვენს ისტორიას როგორც პირველი ეს ლამაზი ქალი..